ასეთ დროს ერთი მონასტერი შემოემატა კიდევ ჩვენ ეკლესიას და ჩვენ სამშობლოს ერთმა გაგახარეს და გაძლიეროს და ამ მონასტრის ლოცვით გააძლიეროს და განამტყიანოს უფალმა ღმერთმა ჩვენმა ჩვენი სამშობლო. ანთიმო ზობა სოფელ ლუდის ტრადიციული დღესასწაულია, რომელსაც მთელი სოფელი აღნიშნავს. დილით არის ხოლმე წირო და შემდგომ ტრაპეზი და კონცერტი. რასაც აღნიშნავთ, ანთიმო ზივერიელი იყო სოფელი უდიდან და ჩვენ გვეამაყება ეს. ძალიან გვიყვარს ეს დღესასწაული და ვიმედოვნებთ, რომ კიდევ დიდი ხანი გაგრძელდება მისი აღნიშვნა. დაზიარება სულისა წმინდისა, იღამბეთ ყოველ სათანა. კიდევ ერთხელ აღნიშნავთ, თუ რა დიდი წმინდანი ყავს საქართველოს, წმინდანი, რომელიც ფარველობს არამარტო საქართველოს და ჩვენ ეკლესიას, წმინდანი, რომელიც არის, შეიძლება ითქვას, დამფუძნებელი და შეიძლება ითქვას პატრიარქი რუმინეთისა, დიდი მწყემსთავარი, რომელიც იყო დამფუძნებელი რუმინული ეკლესიის. იმდენად დიდია მისი სახელი, იმდენად დიდია მისი ღვაწლი, რომ მთელი ქრისტიანული სამყარო აღიარებს მას როგორც დიდ მღვდელმთავარს. და არ შეიძლება არ აღნიშნოთ მის სიყვარულის საქართველოს მიმართ. ის იცხოვრა, ის ემოღვაწეა ევროპაში, რუმინეთში, მარ დავით და ქართველია და ამიტომ მისი სახელი ანთიმო ზივერიელი, ანუ ანთიმო ქართველი დარჩა სამუდამოდ ევროპის ქრისტიანული ეკლესიის ისტორიაში. მუშაობ ორი წელიწადია წმინდანის სახელობის სკოლაში, ვასწავლე ხელოვნებას. ას ძალიან დიდი რაოდენობით ბავშვები, რომლებიც მუშაობენ, ქმნიან თარგმნილ ახალგაზრდას ყველაფერ, რასაც ხედავთ, დიდი სიამოვნებით. ამ ყველაფერს ერთში მიძლიო, ვეხმარები. მუშაობ 16 ხელობას, ყველანაირ ხელობას, ბავშვები.